ან მაგარი ამბავი იყო მართლა. ვიდეო ჩვენს გვერდზე, დილამშტობისა საქართველოს გვერდზე, შეგიძლიათ იხილოთ სხვა ბევრი საინტერესო ვიდეო. მოკლედ, არაადეკვატური ვიყავი, ესეც უნდა აღინიშნოს, იმიტომ რომ ამ დროს თავის კონტროლი ძალიან რთული ამბავია და არც არის მე მგონი სა. რატო უნდა აკონტროლო თავი, როცა ბედნიერები არ არის მიზეზი გაქვს. და აი ამ ბედნიერ ნოტაზე მე უკვე კომაგების იმ ნაწილმა, რომელიც მანამდე სტადიონზე იყო და ადგილიდან ადევნებდა თვალს, თელმა საქართველოს ნაკრების სტაფმა და მედიის წარმომადგენლებმა გადავინაცვლეთ ერთად უკვე რესპუბლიკის მოედანზე, სადაც კიდევ ერთხელ გამოვიდნენ სიტყვით ჩვენი საამაყო ბიჭები, კიდევ ერთხელ გადაუხადეს მადლობა კომაგებს. დავით კაციტაძე იყო, აი ყველაზე ბედნიერი კაციტაძე არის ის ადამიანი, ვინც აიღო თავის თავზე ხუჩას მესამე ყვითელი ბარათი ნახევარფინალში მისი არ ყოფნა და ჯერ ხო ნახევარფინალის მოგებაზე როგორ ნერვიულობდა და ის წლეხი რო გადაიარა, ახლა მთავარი სანერვიულო უკვე ფინალი იყო და მართლა ის სტაფის თითოეულ წევრს ძალიან დიდი მადლობა იმ გაწეული შრომისთვის, რომელიც ჩადეს ამ დროის განმავლობაში. მაქსიმალურად გვერდში გვედნენ მედიის წარმომადგენლებს, ესეც უნდა აღინიშნოს და ყველანაირად გვიწყობდნენ ხელს, რომ ქართულ მედიას ბოლომდე გაეშუქებინა ის ყველა საინტერესო დეტალი, რომელიც ასეთ შეხვედრებს ახლავს ხოლმე. თან თუნდაც ის, რომ ჩვენ მერე სტადიონში შევედით და იქაც რაღაცეები გადავიღეთ, წესით არც ამის უფლება არავის არ აქვს, მაგრამ ასეთ დროს წესების დარღვევა თუ ამას კეთილი მიზანი აქვს, რა თქმა უნდა, ყველასთვის შესაძლებელი არის ხოლმე. და მთელი ღამის განმავლობაში, არ ვიცი, ალბათ რამდენიმე საათი ახლა ჩვენი ქართული ფეხბურთის კომაგი და ქვეყნის გულშემატკივარი დაისვენებს და მე კიდევ დავიწყებთ ამ ვის აღნიშვნას. აბა რა, შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა გულშემატკივრების ემოციები და მათი ხმაური მთელი ღამის განმავლობაში. ესეთ ბედნიერ დღე ბევრი ქონოდა, კიდე გილოცავთ ყველას. ესეთი ემოცია. საქართველოს გაუმარჯოს! მე არ მიმიღია. გაუმარჯოს! არ მიმიღია, აი დიდი ხანია რა. ყველა ფეხბურთელს გაუმარჯოს, ვენაც თვალე, მაგრამ ფეხებში ყველას რა. ხელი საქართველოს ზეიმია დღეს, შემოკარგო. რაც სიკეთეს მოგვიდა, სიყარულს ბედნიერებს და გამარჯვებას მთელი ცხოვრების მანძილზე. ისტორიული გამარჯვება ულოცავთ ჩვენ ქვეყანას და თითოეულ მოქალაქეს ამ გამარჯვებას და აი გვეამაყება ჩვენი ნაკრების გაუმარჯოს საქართველოს. ძალიან ბედნიერი ვარ და რავი, ყველაფერი საუკეთესო მინდა უსროთ ჩვენ ნაკრებს. ჩვენმა ნაკრებმა დაწერა ისტორია. 13 მაისის მერე ეს მეორე სიხარულია. საქართველოს გაუმარჯოს! საქართველო ევროპაშია! წინ გერმანია გველოდება. დღეს მთელი ქვეყანა ერთიანია და დღეს მთელი ქვეყანა ზეიმობს ამ დიდ გამარჯვებას. გაიყარეთ გილოცავთ!
წარმოუდგენელი ემოცია, წარმოუდგენელი ემოცია, რომელიც არ შეწყდება არასდროს და აი ქართველების ბედნიერებასთან ერთად ამას რომ სხვა ქვეყნის თაკო თავს გაუფრთხილდი. აკორი აკებულები. ემოციებშია თაკო. აი ქართველების ემოციასთან ერთად აი სახალხო ბედნიერებას რომ იზიარებდნენ უცხოელებს ქუჩებში. სხვადასხვა ეროვნების წარმოადგენლები ეს იყო კიდევ აი ეს. ყოველთვის ესეთი განხარებული მინდა ნახო ჩემი ქართველი ხალხი, აი ესეთ საოცარ ემოციებში ის მუხტი რომელიც ახლა არის მინდა რომ არასდროს არ დავარდეს და მით უმეტეს წინ კიდევ ბევრი ეტაპი გვაქვს და მოდი მაყურებელს მაშინ თაკო ისიც უკრა და ესე წარმატებულად ბარემ ჯგუფური ეტაპიც მიმოვიხილოთ ძალიან მარტივად თურქეთი, ჩეხეთი და პორტუგალია. აი სამი ნაკრები იქნება ევროპის ჯგუფურ ეტაპში ჩვენი მეტოქე. თურქეთით ვიწყებთ და პორტუგალიით ვამთავრებთ. თურქეთით ვიწყებთ ესე. კი ბატონო, გერმანიაში იმართება ევროპის ჩემპიონატი, დორტმუნდში გამართება ეს თამაში და ვის დორტმუნდში ნამყოფია და მეთანხმება რომ თურქეთში იმართება თამაში თუ გერმანიაში ამ შემთხვევაში დიდ გასხოვებას ჩვენ ვერ ვნახავთ, ასე რომ გავითვალისწინოთ მეგობრებო გურამ კაშიას თხოვნა, რომელმაც რესპუბლიკის მოედანზე თქვა რომ ხო, ვეცადოთო რომ მაქსიმალურად ყველაფერი დავზოგოთო, რომ მერე მთელი ქვეყანა წავიდე დორტმუნდში, იმიტომ რომ ჯერ ასეთი რამ ხო არ ხდება ხოლმე, როცა სტუმარი მასპინძელი გუნდის გულშემატკივრებს ტრიბუნები გავსებულია, ჩვეულებრივი ამბავია და ასეთი რამ ჯერ არც ევროპაზე არც სოფლიოზე არ ყოფილა, რომ სტუმარი გუნდის გულშემატკივრებს გაივსოთ ტრიბუნები და მოდი ესეც ხო ისტორიული წელია, ყველაფერი პირველად ხდება წელს და ესეც გავაკეთოთ. რაი მარტო საქართველოს დროშა ჩანდეს თურქეთთან გადიდო, თურქეთის არის ძალიან პრინციპული მეტოქე. ბილეთის ყიდვა თუ მოვასწარი და დავასწარი მე პირობას ვდებ. ვაი მე აქაც გადამყიდველებმა არიკადროთ ამბავს. სადმე აეროპორტთან დაგხვდებით. აი ყველა ბილეთს აგარქმევთ რაც გეკნებათ და მედაზურა წავალთ მერე და 5-5 სკამზე ერთად დავწერებათ. მოკლედ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს. მოკლედ უკრაინაც გავიდა სხვათაშორის ჩვენთან ერთად, მათაც მიულოცოთ და ძალიან მაგარი წელია, ძალიან მაგარი ევროპის ჩემპიონატია და მოკლედ სულ ცოტა ხანში ყველა გერმანიაში, ოღონდ გერმანიაში ევროპის ჩემპიონატი ზურა არ ემთხოვა ჩვენ შვებულებას და ცოტა ხანი მეგობრებო რაღაცას თუ დავაცარიელეთ სტუდია, იცოდეთ საპატიო მიზეზი გვაქვს. ანი კიდან ილამშვიდობისა დორტმუნდო ესე დავიწყე. ილამშვიდობისა გერმანია. უყო ჩვენს წარმატებაზე. არი. თქვენ გეკონოთ მორჩა დღეს ორზე საუბარი. არა, მესამე ნაწილში კიდევ ვისაუბროთ.